სესტაფონში ინფოცხრი ჟურნალისტებზე ზეწოლა გრძელდება რამდენიმე დღეა. რაიონში მედია ჯგუფის სახელით გაურკვეველი დაჯგუფებები გამოჩნდა. ისინი თავს იმერვიზიის ჟურნალისტებს უწოდებენ. ინფოცხრის ჟურნალისტ ეკატერინე დუგლაძეს ისინი კიდევ ერთხელ ჩაუსაფრდნენ და მუშაობის საშუალება არ მისცეს. ეგრეთ წოდებული იმერვიზიის ჟურნალისტმა ინგა ჯაჯანიძემ ინფოცხრის სატელეფონო საუბარში დაადასტურა, რომ მედია ჯგუფი ამ მედია საშუალების შემადგენელი ნაწილია. ჟურნალისტი კი, რომელიც დუგლაძის დევნას ახორციელებს, მისი თანამშრომელი. ეკატერინე დუგლაძის დევნისა და ჟურნალისტური საქმიანობაში ხელის შეშლის გამო ინფოცხრა იმერვიზიის თანამშრომლების წინააღმდეგ სარჩელის შეტანას აპირებს. კითხვაც, რომელიც სვავს, ის არის ჩემი თანამშრომელი. და ხო, რომლის ძირითადი საქმიანობა რეკლამის მოძიება. მოგეხსენებათ ახლა, რომ ზოგადად საქართველოში უნდა გადავიდეთ ციფრულ მაუწყებლობაზე, შესაბამისად ვემზადებით იმისთვის, რომ ავითვისოთ სამაუწყებლო ზონები. თუმცა ამ ადამიანებს არ ეკრძალება ჟურნალისტური საქმიანობის განხორციელებაც, მაგრამ ახლა რო გითხრა, რომ მე ვერევი ამათ საქმიანობაში, ვინ რა თემაზე დაიწყებს მუშაობას, ეს არ არის. ისინი თვითონ წყვეტენ, რაზე იმუშავებენ და რაზე არ იმუშავებენ. თუმცა როდესაც ეს მასალა ჩემთან მოვა, მე უკვე გადავწყვიტავ, ეს ღირებულია, გამოვიყენებ, არ გამოვიყენებ და ზოგადად მოვახდენ ამის კომერციალიზაციას თუ რაც.